ხელებს კბილად ეძინა. ზისამოსმა ვერ შენიშნა. მოცებ რაღაც ხმა მოესმა. შენ ვინახარ? მე სიო ვარ. შენ? მე ვარ. მინდა ვითამაშოთ? მინდა? იჭე! პატარები ისე გაერთნენ თამაშით, რომ ვერც კი შენიშნეს, როგორ მოიღუნა. სეტყვა პირებს მოსვლას. გიშველით, იღუპებით, გიშველით, გაისმა პავილების შეშინებული ხმები. როგორც უნდა უშველო. მომყერი. ოდი ვარ. ცისარტყელა გვიშველე, მინდორ შავი ღრუბელი დაადგა და ყვავილებს სიკვდილით ემუქრება. ჩემო ძვირფასებო, რა შავ ღრუბელს ჩემი ფერები ყოველთვის ეშინოდა. მაქარმა ფერები მომტაცა, ვერაფრით დაგეხმარებით. შენად გამეროდე, მიახვარე მომავალ და ფერებს მოვიდა. Thank you.
იციოდა ლეკვი და მეგობრო. ყოველ დღე ერთად თამაშობდნენ მინდორში. ხოლო ყვავილები და ცისარტყელა მათით ხარობდნენ.